გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. დღეს გადაცემას გაუძღობი მე ივანე ბაკუროცა. დღეს 14 აპრილია და საქართველოში დედაენის დღე აღინიშნება. 1978 წლის 14 აპრილს თბილისში მასშტაბური აქცია გაიმართა, რომელსაც წინ უძღოდა გაზეთ კომუნისტში საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკის კონსტიტუციის ახალი რედაქციის გამოქვეყნება, რომლის მიხედვით საბჭოთა საქართველოს სახელმწიფო ენა ქართულის ნაცვლად რუსული უნდა ყოფილიყო. Protestma, შედეგი გამოიღო და საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობამ ვერ შეძლო ჩვენი იდენტურობის გამსაზღვრელი ერთ-ერთი მთავარი ნიშნის წარმოება. Გილოცავთ ამ მნიშვნელოვან დღეს და ისტორიულ თარიღს. ახლა კი წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის ანონსს. 11 აპრილს საქართველოს ისტორიული დოკუმენტი ევროკავშირის წევრობის თვითშეფასების კითხვარი მიიღო. საგარეო საქმეთა სამინისტროს ცნობით, საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე გადაწყვეტილებას ევროკავშირის საბჭო ივნისში დაგეგმილ სხდომაზე მიიღებს. რა პროცედურებია გასავლელი გადაწყვეტილების მიღებამდე და რა ფორმით უნდა წარიმართოს კითხვის შევსების პროცესი? მიხელ მირზიაშვილთან ერთად მიმოიხილავთ საკითხის დეტალებს. სამხედრო და საომარი ჟურნალისტიკის კვალდაკვალ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის განამღები ჯგუფის უკრაინაში გიორგი წეროძე და ვახო თურმანიძე. როცა შენ ჟურნალისტთან ერთად ხარ, უნდა იმოქმედო გუნდურად. მთელი უკრაინა გავს ერთ დიდ სკას, სადაც ყველას აქვს მისი როლი და ამ როლს იდეალურად ასრულებს. ვიქტორ ორბანის დასავლეთისგან რადიკალურად განსხვავებული პოლიტიკური რიტორიკა, არჩევნები უნგრეთში და პარალელები საქართველოს რეალობასთან. ხატია დავლიანიძე, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი, ისაუბრებს თემის შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ ფიდეშის და ქართული ოცნების წევრები აკეთებენ ძალიან მსგავს განცხადებებს რუსეთისა და უკრაინის ომთან დაკავშირებით, ამ განცხადებებს არ ექნება უნგრეთში ისეთი შედეგი, რაც შეიძლება ქონდეს საქართველოს. საქართველომ და მოლდოვამ 3 მარტს უკრაინის კვალდაკვალ გააკეთეს ოფიციალური განაცხადი ევროკავშირში გაწევრიანებაზე. მანამდე ქართულ ოცნებას განცხადებული ჰქონდა ევროკავშირში გაწევრიანებაზე განცხადის შეტანა 2024 წელს, ხოლო კანდიდატის სტატუს 2030 წლამდე ელოდა. უკრაინას უკვე 8 აპრილს, საქართველოსა და მოლდოვას კი 11 აპრილს გადაეცა ევროკავშირში წევრობის განაცხადთან დაკავშირებული კითხვარი. ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესის და აღნიშნული კითხვარის შესახებ ვისაუბრებთ მიხელ მირზიაშვილთან ერთად, განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის გამგეობის თავმჯდომარესთან, რომელიც სკაიპის საშუალებით პირდაპირ ეთერში გვერდება. ბატონო მიხელ, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. მოგესალმებით, ჩემთვის დიდი პატივია თქვენ გადაცემაში მონაწილეობა. მადლობა. ბატონო მიხელ, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სასიხარულო ამბის შესახებ უნდა ვისაუბროთ. ევროკავშირის წევრობასთან დაკავშირებით, კანდიდატობასთან დაკავშირებით კითხვარი გადმოიცა საქართველოს, რაც ძალიან მისასალმებელია, თუმცა ამ ყველაფერს თან ახლავს უკრაინის კონტექსტი, რომლის აღიარების გარეშეც, ну, ფაქტობრივად არ შეიძლება რომ საუბარი არ დავიწყოთ უკრაინამ უკრაინაში მიმდინარე მოვლენებმა ფაქტობრივად და ჩქარა ეს პროცესი. ამის გარდა მოკლედ რა მზაობა ჰქონდა ჩვენს ქვეყანას სახელმწიფოს, რომ სწორედ ამ პერიოდში მიიღო კითხვარი? ასევე შესავალ ნაწილში მე ვთქვი, რომ ვთქვა მართველი პარტია ამას 2024 წლისთვის გეგმავდა განცხადის გაკეთებას და უკვე 2030 წლისთვის ელოდა. დღევანდელი მოცემულობით ჩვენი სახელმწიფო ევროკავშირში გასაწევრიანებად რა მდგომარეობაშია, რა პოზიცია აქვს და საინტერესო ამ კითხვისთვის რა მზადყოფნაში იმყოფება? დიდი მადლობა, მე მინდა დაგიდასტუროთ, რომ ეს მართლაც მნიშვნელოვანი ნაბიჯია ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე და ეს ევროინტეგრაცია, ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაცია, რომ ფართო სახალხო და პოლიტიკური კონსენსუსის ნაწილია, ეს დასტურდება ბევრი რამით, მათ შორის სოციოლოგიური გამოკითხვებით, მათ შორის საკონსტიტუციო ჩანაწერით და ასე შემდეგ. ამ მინდა დაგიდასტუროთ, რომ ეს მართლაც მნიშვნელოვანი და სასიხარულო ამბავია, თუმცა თქვენ თქმის არ იყოს მართლაც უკრაინის კონტექსტის გათვალისწინებით ეს სიხარული გარკვეულწილად სერდასაც მოიცავს. ეს პრაქტიკა, რომ უკრაინის ასე ვთქვათ, უკრაინასთან სიახლოვე ჩვენ გვეხმარება ევროინტეგრაციაში, პირველი არ არის. მე შეგახსენებთ, რომ ასოცირების შეთანხმება საქართველომ უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად მიიღო ევროკავშირიდან, რაც ასევე მნიშვნელოვანი დოკუმენტი არის.
მართალია ასოცირების შეთანხმება გულისხმობდა ევროკავშირსა და საქართველოს შორის ორგრი ურთიერთობას, როგორც მეზობელ ქვეყნებს შორის ურთიერთობას, მაგრამ მაშინაც გარკვეულ წილად, როგორც ასე ვთქვათ, კულისებში საუბრობდნენ, ეს შეთანხმება მნიშვნელოვან წილად განსაზღვრული იყო უკრაინის, ასე ვთქვათ, კარგი გაგებით გავლენით პროცესზე. ახლაც ეს დაჩქარებული პროცესი ამჯერად უკვე თვისობრივად განსხვავებული, იმიტომ რომ ასოცირების შეთანხმება, როგორც ავთქვით, ეს იყო შეთანხმება ევროკავშირსა და საქართველოს შორის, როგორც მეზობლებს შორის შეთანხმება, ხოლო ახლა თვისობრივად განსხვავებულ პროცესზეა, ინტეგრაციის თვისობრივად განსხვავებულ პროცესზეა საუბარი, როგორც არის წევრობა, ხო? თქვენ კითხვას რო დაუბრუნდე, რა მდგომარეობაშია საქართველო ევროკავშირის წევრობის თვალსაზრისით, სწორედ ამ კითხვაზე პასუხისთვის არის ეს კითხვარი მოცემული. დიახ, ბატონო მიხელ, სანამ გადავიდოთ უშუალოდ შეფასებაზე ჩვენი სახელმწიფო მდგომარეობის, საინტერესოა ასევე თქვით, რომ ეს პროცესი არის თვისობრივად განსხვავებული და განსხვავებული პრაქტიკაა სხვა ქვეყნების შემთხვევაში. კითხვართან დაკავშირებით, მისი შევსების დროც განსხვავებული იყო და კითხვების რაოდენობა. ეხლა ჩვენს მაყურებელს მოკლედ რომ აუხსნათ, ეს კითხვარი თვითონ შინაარსობრივად რას გულისხმობს, როგორი მოცულობითია და სხვა ქვეყნების პრაქტიკასაც განვიხილოთ, თქვა სხვა ქვეყნებში როგორ ხდებოდა და საქართველოს შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე. დღეს ბოლო კანდიდატების მაგალითს თუ განვიხილავთ, რომლებმაც მიიღეს კანდიდატის სტატუსი, იქ რამოდენიმე ათასეულ კითხვაზე იყო საუბარი. ჩვენ შემთხვევაში 400-მდე კითხვა არის, ხო? ეს მნიშვნელოვანი განსხვავება არსებობს. თუმცა ისევე შემიძლია ვთქვა, რომ განსხვავებული მიდგომა იყო მაგალითად იგივე ასოცირების შემთხვევაშიც, საქართველოსა, უკრაინასა და მოლდოვას შემთხვევაში, იმის გამო, რომ ასოცირების შეთანხმება ორ რამეს ერთად მოიცავს, ეს არის თავად ასოცირების შეთანხმება, პოლიტიკური და დარგობრივი თანამშრომლობის ნაწილი, იქ არის კიდევ ღრმა და ყოველმხრივი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება, ანუ ორი დოკუმენტია ერთში და ამიტომ ვთქვათ, ეს დოკუმენტი იწოდება როგორც ახალი თაობის ასოცირების შეთანხმება უკრაინის, საქართველოსა და მოლდოვის შემთხვევაში. ახლაც არაორდინალური არის მდგომარეობა ამ შემოთავაზების შემთხვევაშიც. თქვენ წარნიშნეთ და ეს საყოველთაოდ არის ცნობილი, არის უკრაინაში ომის კონტექსტი და დიდი სურვილი ევროკავშირის მხრიდან ხაზი გაუსვას უკრაინის და ამათ შორის საქართველოსა და მოლდოვას უფლებას თვითონ გასაზღვროს, რომელ კავშირში იყოს და ვისთან იმოგობროს, აი ეს უფლება დაიცვას და სწორედ ჩემი აზრით სწორედ ამითი არის ეს მოვლენა გამოწვეული. დიახ, ბატონო მიხელ, მნიშვნელოვანია ასევე ვისაუბროთ, თქვენ თქვით 400-მდე შეკითხვა, თუმცა ფაქტობრივად კონკრეტულად რა შეკითხვებია, საზოგადოებისთვის არ არის ცნობილი, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის და ზოგადად საუბარი არის ბოლო პერიოდში იმის შესახებ, რომ საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ბევრ არასამთავრობო ორგანიზაციებს და ასევე ყავს კომპეტენტური პირები, რომლებიც მათ შორის თქვენს რა თქმა უნდა, რომლებიც აი ევროკავშირთან მიმართებაში, თქვათ, საკვანძო საკითხებზე, აი ამ პროცესში ყოველმხრივ იყო ჩართული, აქვს მოსაზრების პოზიციის გამოხატვის უნარი ასე შემთხვევაში და რა თქმა უნდა შევსების პროცესი უფრო მეტად გაამართლოს. თუმცა ამ შემთხვევაში ეს კითხვარი არ არის ღია. რატომ არის მნიშვნელოვანი თქვენი აზრით, რომ ეს პროცესი იყოს ღია და ყველა დაინტერესებულ პირს ჰქონდეს, თქვათ, ცნობა ამ კითხვებზე, იმ შინაარსზე, რა თქმა უნდა, რასაც საქართველოს ხელისუფლება ქართველი ხალხის სახელით გააგზავნის შემდეგ განსახილველად? დიდი მადლობა ამ შეფასებისთვის, სამოქალაქო სექტორის და მათ შორის ჩემი კომპეტენციის შეფასებისთვის. სამოქალაქო სექტორში არის ასეთი გამოცდილება, სწორედ სხვა კანდიდატი ქვეყნების მაგალითზე, იმ კითხვის მაგალითზე, როდესაც სამოქალაქო სექტორმა, ასე ვთქვათ, სავარჯიშო გააკეთა, კარგი გაგებით სავარჯიშო გააკეთა და ერთი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი სექტორი ადამიანის უფლებების ძირითადი მიმართულებების შევსებას ცადა. სხვა ტრადიციაც არის, სხვა პოზიტიური ტრადიციაც არსებობს, უბრალოდ პრაქტიკა.
სამოქალაქო სექტორის საქართველოს სამოქალაქო სექტორის ევროინტეგრაციის საკითხებში ჩართვისა მოგეხსენებათ, რომ პირველი ასე ვთქვათ რეგიონული ურთიერთობის დოკუმენტი ეს იყო სამეზობლო ევროკავშირის სამეზობლო პოლიტიკა, რომელიც 2003 წელს შეიმუშავა ევროკავშირმა, ხოლო საქართველო მას მიუერთდა 2006 წელს, როდესაც მოხდა საქართველოს სამოქმედო გეგმის ინაუგურაცია. აი ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, როდესაც არ იყო ფორმალიზებული სამოქალაქო სექტორის ჩართვა. თორე ამის შემდგომ ინიციატივებში, ასევე რეგიონული ინიციატივებში, როგორც იყო აღმოსავლეთ პარტნიორი ევროპა, იქ პირდაპირ იყო განსაზღვრული სამოქალაქო სექტორის მონაწილეობა ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ევროკავშირისა და საქართველოს ხელისუფლებების ხელისუფლებებთან ერთად. ამას მოხვა უკვე ჩვენს მიერ უკვე ნახსენები ასოცირების შეთანხმება და ასოცირების შეთანხმებს მთელი ერთი თავი ეძღვნება სამოქალაქო სექტორს და თანამშრომლობას და ასევე სამოქალაქო სექტორის ჩართულობას. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ეს ჩართულობა, სამოქალაქო სექტორის ჩართულობა არის ამ პროცესის როგორც ვთქვა, ლეგიტიმური ნაწილი. ეხლა ასეთი მაგალითი ჩვენ წევრობის შემთხვევაში და ამ კითხვის შემთხვევაში შეიძლება ფორმალიზებული არ ქონდეს, მაგრამ ბუნებრივად მოითხოვს კონსენსუსს, იმიტომ რომ რა არის ევროკავშირის წევრობა ან მისი კანდიდატობა? ეს არის უპირველეს ყოვლისა არა რაღაცა საერთაშორისო ორგანიზაციასთან მიერთება არამხოლოდ. ეს არის უპირველეს ყოვლისა ძალიან ძირეული ფუნდამენტური რეფორმები ქვეყნის შიგნით. და ეს არის მთავარი ნაწილი. მე პირადად იმიტომ მიხარია ასოცირების შეთანხმების შემდეგ, თქვათ, საქართველოს წევრობის კანდიდატის პერსპექტივა, რომ ეს ნიშნავს, რომ კიდევ უფრო მეტი რესურსები იქნება ამ რეფორმების ხელშესაწყობად. მოიხსენებათ, ასოცირების შეთანხმებას გულისხმობს ისეთი რეფორმების ჩატარება საქართველოში, რომელიც დაახლოებს საქართველოს ევროკავშირის სტანდარტებთან დემოკრატიის და საბაზრო ეკონომიკის განვითარების ნაწილში. და რაც შეეხება წევრობის კანდიდატი ქვეყნის შემთხვევაში, ეს დაახლოება კიდევ უფრო ინტენსიური არის, კიდევ უფრო ფუნდამენტურია და კიდევ უფრო მეტ, როგორ ვთქვა, დახმარებას გულისხმობს ევროკავშირის მხრიდან, როგორც მატერიალურს, ასევე ინტელექტუალურს, ანუ გამოცდილებას. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვისაუბროთ, ბუნებრივია კითხვარი ხელში არ გვიჭირავს და ძნელია იმაზე საუბარი, თუ რა კითხვები ეგ და რა პასუხებს მოითხოვს, მაგრამ ძირითადი კრიტერიუმები, რომ ვთქვათ, რაც მათ შორის ვთქვათ, ასოცირების ხელშეკრულებაში სამოკითხვა შეიძლება, რა არის ის ძირითადი კრიტერიუმები, რაც ესეთ მოკლე ვადაში შეფასდება საქართველოსთან მიმართებაში, რა კუთხით ვთქვათ, უჭირდება უფრო მეტად, ეს ერთგვარი თვითშეფასება შეიძლება ასე ითქვას, რა არის ის კრიტერიუმები, რომელიც უნდა დავაკმაყოფილოთ უპირველესად იმისთვის, რომ უკვე ევროკავშირის წევრი გავხდეთ. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, ეს საშუალებას გვაძლევს დავაზუსტოთ. გარკვეულწილად აი ეს მოვლენა ორ ეტაპად შეგვიძლია გავყოთ. აი ეს პირველი ეტაპი, როდესაც ევროპული საბჭოს თხოვნით, ევროპული საბჭო მოიხსენებათ ევროკავშირის წევრი ქვეყნის ლიდერების საბჭო არის, ერთგვარი მთავრობისგან შედგება და მათი თხოვნით ევროკომისიამ, რომელიც აღმასრულებელი ორგანო არის ევროკავშირის შემთხვევაში, უნდა ჩამოაყალიბოს მოსაზრება, თუ რა მდგომარეობაშია საქართველო როგორც ქვეყანა და არის თუ არა საქართველო როგორც ქვეყანა მზად აი რეფორმების გასატარებლად, რაც თქვი, რომელიც გულისხმობს საქართველოს როგორც ევროკავშირის წევრი ქვეყნის და ამ სტანდარტების დამოკმაყოფილებელი ქვეყნის ქვეყნად გარდაქმნას. ანუ ამ ეტაპზე ამ კითხვით ირკვევა, არის თუ არა საქართველოში მზაობა, ეს იგულისხმება ინსტიტუციური დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით, მათ შორის ხელისუფლებისა და სამოქალაქო სექტორის თანამშრომლობის, მათ შორის მართველი და ოპოზიციური პარტიების თანამშრომლობის, ანუ არის თუ არა მექანიზმები იმისთვის, რომ ამ ქვეყანამ შეძლოს აი უკვე მომავალში უკვე კანდიდატობას რომ მიიღებს და კანდიდატმა რომ უნდა შეასრულოს ასე ვთქვათ ევროკავშირის წევრობის პირობები, აი იმისთვის არის თუ არა მზად ქვეყანა.
აი ამ ეტაპზე ეს ირკვევა. ეხლა თქვენ ცახსენეთ ეს კითხვარი და ძნელი არ არის გამოვიცნოთ რა წერია იმ კითხვაში. იმ კითხვაში სწორედ აი ამ კითხვებზე არის პასუხი გასაცემი და უნდა ითქვას სამართლიანობისთვის უნდა ითქვას რომ კითხვარი არ არის ერთადერთი კითხვაზე პასუხები არ არის ერთადერთი დოკუმენტი რომელთაც იმშელებს ევროკომისია და ჩამოიხალიბებს თავის მოსაზრებას საქართველოში აი ამ მზაობის შესახებ და წარუდგენს მას მერე ევროპულ საბჭოს იმისათვის რომ მერე მიიქნას გადაწყვეტილება მიღებული მიენიჭოს თუ არა ქვეყანას კანდიდატის სტატუსი. დიახ, ბატონ მიხელ, ზოგადად რომ გავიხსენოთ პროცესები ჩვენ არაერთი ანგარიში გვახსოვს ეს თვითშეფასების კითხვამდე, ჩვენ გვახსოვს მათ შორის ევროპის საბჭოს ანგარიშები, ამერიკის შეერთებული შტატების დეპარტამენტის ანგარიშები, თქო ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ, სოციალურ თუ ეკონომიკური პროცესების შესახებ. საინტერესოა ეს ანგარიშები იქონიებს თუ არა გადაწყვეტილების მიღებაზე რაღაც კუთხით გავლენას და საინტერესოა ეს ნაწილი უფრო მეტად ბიუროკრატიული ხასიათით წავა თუ უფრო პოლიტიკური დატვირთვა ეგება ისევ და ისევ თქვათ უკრაინის ფაქტორიდან გამომდინარე და აუცილებელია საინტერესოა თქვათ ამის ფონზე ჩვენ კიდევ ერთხელ დავუნიშნოთ რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი არის ახლა ჩვენს ქვეყანაში ამდენად მნიშვნელოვანი ამის ფონზე რომ ქვეყნის შიგნით არსებობდეს კონსოლიდაცია თქვენ ახსენეთ მართველი პარტია ახსენეთ ოპოზიცია ახსენეთ ასევე არასამთავრობო სექტორი და საზოგადოებაც აი ამ კუთხით ჩვენთან კონსოლიდაციის მნიშვნელობა როგორია ამ თქვათ საერთო საკითხის მიმართ ბოლო ნაწილიდან დავიწყებ თქვენი კითხვის ბოლო ნაწილიდან პასუხს ძალიან საინტერესო კითხვა არის ეს. ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ევროპული ინტეგრაცია უპირველეს ყოვლისა ნიშნავს, რომ აქ აი ამ ქვეყანაში უნდა იყოს ევროპული სტანდარტის დამაკმაყოფილებელი ქვეყანა და აი ეს რეფორმები, აი ამ ყველა მიმართულებით, რაც გადახსენდებათ ეხლა პირობითად 2020 წლის ევროკავშირის გაწევრიანების მოლაპარაკების განახლებული მეთოდოლოგიის თვალსაზრისით არის 6 ჯგუფად დაყოფილი ეს თემატიკა, ხო, რომელიც გულისხმობს კანდიდატი ქვეყანა ეს საკითხები, რომელიც კანდიდატმა ქვეყანა, ასე ვთქვათ, უნდა გამართოს ევროპული სტანდარტით. ეს არის ფუნდამენტური საკითხები, რომელშიც შედის ადამიანის უფლებები, სასამართლო ეს სისტემები, შიდა ბაზარი, რომელიც გულისხმობს რამდენად არის თავისუფალი ეკონომიკა, რამდენად ადვილი არის უკაცრავად ბიზნესის წარმოწყება, მისი გამართვა, რამდენად არის სამართლიანი კონკურენტული ბაზარი, რამდენად არის მწვანე განვითარებადი მდგრადი ეკონომიკა, რამდენად არის სოფლის მეურნეობა და კოოპერაცია განვითარებული, საგარეო ურთიერთობები. აი ეს 6, ასე ვთქვათ, თემატური ჯგუფი არის ამ საკითხების. ხო და სწორედ აი ეს პროცესი მოითხოვს აი ამ მნიშვნელოვან რეფორმებს და ამ რეფორმებს ეს რეფორმები ვერ გატარდება მხოლოდ ერთი სეგმენტის ჩვენი საზოგადოების ერთი სეგმენტის მიერ. ეს იქნება აღმასრულებელი ხელისუფლება იყოს და კიდევაც საკანონმდებლო. ამაში მთელი ქვეყანა უნდა იყოს ჩართული და ამიტომ არის კონსენსუსი ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა ჩვენ მე მქონდა ესეთი განოცდილება, როდესაც ჩვენთან ჩამოსულები იყვნენ სლოვაკეთიდან და ისინი გვიზიარებდნენ თავიანთ გამოცდილებას, თუ რა ფართო მასშტაბი ჰქონდათ და რა მხელა კონსენსუსი იყო და ამ კონსენსუსისთვის რა მხელა სამუშაო იყო ჩატარებული სლოვაკეთის შემთხვევაში, ხო? დაახლოებით მსგავსი ისტორიული წარსული აქვს ჩვენ საბჭოთა სოციალისტური წარსული და უზარმაზარი სამუშაო ჩაატარეს იქ, რომ სწორედ ეს საერთო სახალხო კონსენსუსი ყოფილიყო და მნიშვნელოვანი იყო, მნიშვნელოვანია, რომ ჩართულობა იყოს და საზოგადოების ყველა სეგმენტს ჰქონდეს გარკვეულწილად აი ეს საკუთრების განცდა ამ პროცესზე, რომ ეს პროცესი იყოს წარმატებული. ამიტომ და გამიგზელა თქვენი კითხვაზე პასუხი, რამდენად მნიშვნელოვანია კონსენსუსი, ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. დიახ, ბატონო მიხელ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ პასუხებისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის და ვიმედოვნებთ, რომ ყველანი ერთად შევძლებთ, თქვა, ადეკვატური პასუხი გავცეთ ამ კითხვებს, რა თქმა უნდა, და დავიჩქოთ ეს პროცესი უკვე შემდეგ ივნისში შესაბამის გადაწყვეტილებაც იქნება ევროსაბჭოში მისაღები. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მიხელ მირზიაშვილი, განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე იყო #stumari და
ევროკავშირის კითხვასთან დაკავშირებით გცედა ჩვენ პასუხებს. Მადლობა კიდევ ერთხელ და გადავიდეთ შემდეგ თემაზე. საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს სამხედრო ანალიტიკური გადაცემის მემსახურები საქართველოს წამყვანი გიორგი წეროძე და ოპერატორი ვახტანგ თურმანიძე 10 დღის განმავლობაში უკრაინის ქალაქებში იმყოფებოდნენ და აშუქებდნენ ომის ქრონიკებს. შთაბეჭდილებები და ისტორიები მძიმეა, თუმცა დანგრეული ქალაქებისა და დახოცილი მშვიდობიანი მოქალაქეების ფონზეც კი ისინი უკრაინელი ხალხის წარმოუდგენელი სიმამაცისა და ერთიანობის მომსწრენი გახდნენ. ომმა სხვადასხვა პროფესიისა თუ შეხედულებების ადამიანების საერთო მტრის წინააღმდეგ შეაკავშირა და ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის საღვნენად აქცია. გიორგი და ვახო თავად გვიზიარებენ რუსეთ-უკრაინული ომის ქრონიკებს. Маши, როცა შენ წარმოადგენ ქვეყანაში ერთადერთ სამხედრო ანალიტიკურ გადაცემას, ასე ვთქვათ, გაქვს მორალური ვალდებულება საზოგადოების წინაშე, წახვიდე და გადაიღო ყველაფერი, რაც საზოგადოებას აინტერესებს და რა კითხვებზე შენ შეგიძლია შენი კადრი, შენი მასალით პასუხის გაცემა. ჩავედით პირველ რიგში თბილისში, საიდანაც გაუფრინდით სტამბულში, სტამბულიდან გადავფრინდით რუმინეთში და რუმინეთიდან, ასე ვთქვათ, ვეცადეთ გადასვლა უკრაინაში, ბუქარესტიდან ტულჩაში, ტულჩიდან ისაკჩაში და ისაკჩიდან ბორნით გადავწურეთ დუნაი და შევედით სასაზღვრო პუნქტ ორლივკაში. კიევის ჟიტომირის გზა იყო მაშინ მასიური დაბომბვის ქვეშ, გარდა ამისა რამდენიმე დღის განმავლობაში რუსული არმიის ნაწილებიც აკონტროლებდა ამ გზას. დაიბომბა ლვოვი, დაიბომბა პრინციპში მთელი დასავლეთ უკრაინა იმ დროისთვის და ამიტომ ავირჩიეთ გზა რუმინეთიდან. მსგავსი ამის გასაშუქებლად არ მიდიხარ მაგალითად პერსონალური დაცვის სისტემების გარეშე. ამ შემთხვევაში გულისხმობ ჩაფხუთს და ჯავშანშილეთს, რომელიც პრინციპში არის თავარი დაცვის საშუალება იმ შემთხვევაში, თუ ირგვლივ არის დაბომბვა. არსებობს მაგალითად პროტოკოლი, კონკრეტული საომარი მოქმედების შემთხვევაში კონკრეტული პროტოკოლი გააჩნია ქვეყანას, გააჩნია ამ ომის წარმოებაში ჩართულ მხარეს. რაც შეეხება გადაღების პროცესს, ჩემთვის ეს იყო რაღაც რო გამოწვევა იყო, იმიტომ რომ მე ასეთ გადაღებებზე არასდროს არ ყოფილვარ. აგიორგის ასე რომ ვთქვათ, გამოცდილება ჰქონდა 2008-შიც ამყოფია და გამოვლილი აქვს. ხა როდესაც ჩადიხარ უშუალოდ სადაც საბრძოლო ვითარებები მიმდინარეობს, შენთვის როგორც ოპერატორისთვის, ანუ ყველაფერი საინტერესოა, მაგრამ არ უნდა დაგავიწყდეს პროტოკოლი და უსაფრთხოება, არ უნდა დაგავიწყდეს არასდროს, იმიტომ რომ ეს გადაღების პროცესი ძალიან გიტაცებს და შეიძლება ისე გაგიტაცოს, რომ რაღაც ისე ფატალურ შემთხვევითაც დასრულდეს. როგორც თავიდან თქვით, ჩავედით ყველაზე უსაფრთხო ქალაქში, ოდესაში. პირველი, ასე ვთქვათ, რაც უსიამოვნო იყო ამის საათებში, ხმოვანი სიგნალები, რომლის დროსაც იძულებულები ვიყავით, რომ ჩავსულიყავით მიწისქვეშა პარკინგზე. თუმცა ოდესა, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად თავისუფალი იყო. ხალხიც გადაადგილდებოდა ქუჩებში, ინსტიტუციები, მაღაზიები, პრინციპში ყველაფერი მუშაობდა შეზღუდული რაოდენობით, მაგრამ მაინც. შემდეგ ქალაქი იყო ნიკოლაევი, სადაც ჩვენს ჩასვლამდე 1 საათით ადრე დაბომბეს ადმინისტრაციული შენობა, სადაც ყველასთვის ცნობილი ვიტალი კიმი მუშაობს. ამ დაბომბვას შეეწირა 2000 ადამიანის სიცოცხლე. და ეს იყო ამ ომში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე. ფრთოსანი რაკეტა არის საკმაოდ ზუსტი იარაღი და ხვდება იმას, რასაც ესვრი. და ფაქტობრივად მინიმალურია ცდომილებები. ამიტომ შეგვიძლია ვივარაუდოთ ის, რომ რუსეთის არმია სამოქალაქო ობიექტების დაბომბვით ცდილობდა, ასე ვთქვათ, მოსახლეობის დაშინებას. გამომდინარე იქედან, რომ მოსახლეობა რეალურად დღეს არის და მოქალაქეები არის არმიის ყველაზე ძლიერი ზურგი. ვთქვათ, ყველგან კადრია გახედა, მაგრამ მაინც გინდა, რომ მობილიზება გინდა, რომ ახლა ისე არ ხდება, რომ პირდაპირ ჩართო კამერა და რაღაც გადაიღო უცებ რაღაც. წინდახედულად უნდა იყო რა. რაღაცნაირად შებოჭილი ხარ, მაგრამ თავისუფლებასაც გრძნობ. სამუშაოს ხრივ ისე წამოვედი, რომ რაღაც უკმაყოფილება დამჩა რა, უკმაყოფილების გრძნობა გარკვეულად, რომ ისე გადაღებაც მინდოდა, ისე კიდევ ვერ გადავიღე და ვერ გავაკეთე, იმიტომ რომ დრო არის ძალიან მცირე და ამ მცირე დროში თან გადაადგილდები ძალიან ბევრ ადგილას და
შესაბამისად აბსტრაფად უნდა გააკეთო ყველაფერი. Да ყველგან არ შეიძლება შესვლა და მისვლა. შემდეგ ქალაქი იყო ვაზნისევსკი, სადაც საკმაოდ რთული ბრძოლები მიმდინარეობდა რამდენიმე დღის განმავლობაში. ქალაქი დაიბომბა артиლერიით, ქალაქი დაიბომბა ავიაციით. ჩვენ ნახეთ აფეთქებული ხიდი, რომელიც თვითონ უკრაინის არმიამ ააფეთქა, იქიდან გამომდინარე, რომ ამ ხიდის საშუალებით უშუალოდ ქალაქში აპირებდა რუსული ჯავშა სატანკო კოლონა შესვლას. შემდეგ ქალაქი იყო იუჟნოუკრაინსკი, და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დაცული ქალაქი მთელს უკრაინაში. არაფერი არ გადაგვიღია, იმიტომ რომ მოქმედი პროტოკოლით ჩვენი გადაღება გვეკრძალებოდა. აღმოჩნდა ისე, რომ გავათენეთ ღამე და მეორე დღეს წავედით კიევში. კიევში პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ დამხვდა სურათი, რომელსაც არ ველოდი. ყველამ ვიცით რა უქნეს კიევს, ყველამ ნახეთ რა უქნეს კიევს, და მაშინ როცა ქალაქში ხარ ბევრჯერ ნამყოფი მშვიდობიანობის, ან მეტნაკლებად მშვიდობიანობის პერიოდში და იცი რეალურად როგორ ცხოვრობს ეს ქალაქი, როგორი არის ამ ქალაქის ცხოვრების რიტმი და უცებ ხვდება ცარიელი ქუჩები, ქვიშიანი ტომრები, კანტიკუნტად ქუჩაში მიმავალი მოქალაქეები და 7 საათის მერე კომენდანტის საათი, ხვდები, რომ ამ ქალაქის თავს რაღაც უბედურება ხდება რეალურად, რომც არ იცოდე ეს ყველაფერი. შემდეგ იყო უკვე კიევის შემოგარენი, ბილოჰოროდი, ირპინი და ბუჩა, სადაც საშნელი სიტუაცია დაგვდა. ომის კვალი ყველაზე მეტად ემჩნეოდა ირპინს. გამომდინარე იქედან, რომ შედარებით მჭიდრო დასახლებაა ვიდრე ბუჩა, და პრინციპში ბრძოლამ ამ ქალაქში დააზიანა ყველა შენობა, ყველა კორპუსი, ყველა საცხოვრებელი სახლი და ეს ქალაქი არის თავიდან ასაშენებელი. რაც შეეხება ბუჩას, ჩვენ არ ყოფილვართ იმ ადგილას, სადაც ნახეთ ის, რაც ნახეთ ყველამ, სამოქალაქო მსხვერპლი და დახვრეტილი ადამიანები, მაგრამ ჩვენ ნახეთ ძალიან ლამაზი ქალაქი, რომლის ყველა სახლის კარიც იყო შემდრეული, რომლის ყველა სახლიც იყო გაძარცვული და რომლის ქუჩებშიც ეყარა დახოცილი მშვიდობიანი მოსახლეობა. რეალურად ყველაფერი მიუთითებდა იმაზე, რომ ამ ტერიტორიაზე, ამ ასე ვთქვათ, სრულ პერიმეტრზე კიევის ირგვლივ იყო ძალიან სისხლისმღვრელი ბრძოლები, რომელიც ძალიან დიდი დანაკარგებით, სამოქალაქო დანაკარგებით, მაგრამ მაინც უკრაინის არმიის გამარჯვებით დასრულდა. რაც შეეხება გადაღებას, იქაც არ უნდა გადაყვე კადრს და არ უნდა იფიქროს სიცოცხლეზე და სიცოცხლის გადარჩენაზე, და როცა შენ ჟურნალისტთან ერთად ხარ, უნდა იმოქმედო გუნდურად. გუნდური მოქმედება საჭირო. რა თქმა უნდა, კამერას რას არ თიშავ, სულ უნდა ქონდეს ჩართული, სულ ზად უნდა იყო და უსაფრთხოებაზეც უნდა ფიქრობდე ამავდროულად. თუ რამე აფეთქებაა შენს გვერდით, ან ჩამოვარდა ჭურვი, ან მსგავსი ეგეთი, თავიდან უნდა ეცადო გარკვეულად, სადაც რა ადგილას იმყოფები. რაღაც ისეთი ადგილები მაინც ჰქონდეს მონიშნული თვალში, ეს ყველაფერი სწრაფად ხდება, მაგრამ მაინც უნდა რაღაც გარკვეულად უნდა შეაფასო ის ადგილები, ჩაღმავებები, რომ რამეს მოეფარო, შენობა, სახლი იქნება, ვახდინო რეაგირება. მე ვნახე, ასე ვთქვათ, მენტალურად ძლიერი ერი, რომელიც მზადა იმისთვის, რომ ნებისმიერ ფასად დაიცვას თავისი თავისუფლება, თავისი ოჯახი, თავისი ქუჩა, თავისი ქალაქი, თავისი ქვეყანა. 18-დან 40 წლამდე ადამიანები ძირითადად არიან ტერიტორიული თავდაცვის ჯგუფებში. ანუ ეს ადამიანები უზრუნველყოფენ არმიის მხარდაჭერას. უფროსი ასაკის ადამიანები მამაკაცებს გულისხმობ ამ შემთხვევაში 50-დან ზევით. ზიან და მაგალითად აკეთებენ ეგრეთ წოდებულ ბანდეროვსკის მუზის, მოლოტოვის კოქტეილებს. არის კიდე ერთი კატეგორია ადამიანები, რომლებიც მშვიდობიანობის პერიოდში ლითონზე მუშაობდნენ, და ესა ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, აქტიური კატეგორია. ეს ადამიანები აკეთებენ ტანკსაწინააღმდეგო ზღარბებს,
საბურავების საწინააღმდეგოს ხარბებს, ბარიერებს, რომელიც ხელს შეუშლის ჯავშან კოლონას ქალაქში შესვლაში, ჭურვი, რომელიც მიფრინავდა X სახლის მიმართულებით ამ სახლს აცდა. ეს იყო, ასე ვთქვათ, სადაზვერვო ინფორმაცია მოწინააღმდეგისთვის, რომელმაც რამდენიმე წუთში გამოასწორა ყველაფერი და მეორე ჭურვით უკვე შენობა დაბომბა. შესაბამისად, ჟურნალისტებს უწევთ რაღაც შეზღუდვების და პირობების დაცვა, თუმცა ჟურნალისტებიც, ასე ვთქვათ, აცნობიერებენ იმას, რომ მათი მედია პროდუქტი მნიშვნელოვანია, ისინი არ ცდილობენ გაჩერებას, სანშოებულების აღებას. ქალები მაგალითად ქსოვენ შესანიშნავ ბადეებს, რომელსაც აგზავნიან ფრონტზე. ანუ მთელი უკრაინა გავს ერთ დიდ სკას, სადაც ყველას აქვს მისი როლი და ამ როლს იდეალურად ასრულებენ. რაც შეეხება იმას, რამდენად მზად უნდა იყოს ჟურნალისტი მსგავსი მოვლენის გასაშუქებლად, მზად უნდა იყოს. მზად უნდა იყოს მორალურადაც, მზად უნდა იყოს ფიზიკურადაც, მზად უნდა იყოს აღჭურვილობის კუთხითაც. ჩემს შემთხვევაში მე მაგალითად მაგ ჯავშან ჟილეტი, თუმცა ამ სტანდარტებს, სადაც ახლა ჩვენ მივდიოდით, არ შეესაბამებოდა. შესაბამისად, თხოვნით მივმართეთ ჩინაგან საქმეთა სამინისტროს, რომელმაც გამოგვიყო ეს სპეციალური აღჭურვილობა, ინდივიდუალური დაცვის სისტემები და გვათხოვა, რომელიც ჩვენ დავაბრუნეთ გადაღებიდან დაბრუნების შემდეგ. რაც შეეხება უშუალოდ მომზადებას, ამ მიმართულებით საკმაოდ კარგი პროექტი აქვს თავდაცვის სამინისტროს, რომელიც წელიწადში ერთხელ ხორციელდება სენაკის სამხედრო ბაზაზე. ეს არის პროექტი, რომელსაც ჰქვია ღირსეული პასუხი და პრინციპში თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ყველაზე კარგად დაგეგმილი და ორგანიზებული სწავლება, სადაც მე პირადად ოდეს მე ყოფილვარ. უკრაინის ხალხი ბრძოლა არ არის მარტო ლოკალური ბრძოლა, ეს არის მთელი მსოფლიოსთვის და ასევე საქართველოსთვისაც. ვუსურებ უკრაინელ ხალხს გამარჯვებას და მათი გამარჯვება ასევე ჩვენი გამარჯვებაცაა. დიდება გმირებს. არ ვიცი რა უთხრა მე იმ ადამიანებს, ვინც მთელ სამყაროს აჩვენა ერთადგომის და კონსოლიდაციის უდიდესი მაგალითი. მადლობას ვეტყვი მე მათ, მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია ამ ხალხისთვის. მადლობა იმისთვის, რომ ისინი რეალურად დღეს არა მხოლოდ საკუთარ სამშობლოს, არამედ ცივილიზაციას იცავენ. სამწუხაროდ ამ ომის განმავლობაში მე დამეღუპა რამდენიმე უკრაინელი მეგობარი და ზუსტად ვიცი, რომ მათ, ასე ვთქვათ, სიცოცხლეს უკვალოდ არჩეულია. ზუსტად ვიცი, რომ შემდეგი თაობები ამ ქვეყანაში მათ მაგალითზე გააგრძელებენ ცხოვრებას და ახალი უკრაინის აშენებას. უნგრეთში 2022 წლის საპარლამენტო არჩევნებში ფიდეშისა და ქრისტიანულ დემოკრატიული სახალხო პარტიის ალიანსმა გაიმარჯვა. ფიდეშის ლიდერსა და ქვეყნის მოქმედ პრემიერ-მინისტრ ვიქტორ ორბანს რუსეთის და მისი პოლიტიკური ლიდერის ვლადიმერ პუტინის მიმართ დასავლეთის ლიდერებისგან განსხვავებული პოზიცია აქვს. ის ასევე აკრიტიკებს უკრაინის პრეზიდენტს ვოლოდიმირ ზელენსკის. საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტთან ხატია დავლიანიძესთან ინტერვიუ ჩავწერეთ, სადაც მიმოვიხილეთ ვიქტორ ორბანის პოლიტიკური ფიგურა და უნგრეთში არსებული პოლიტიკური პერიპეტიები. ჩვენ ამ ვიდეოს გვიტოვებთ და ერთმანეთს უკვე შევხვდებით შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე. კარგად ზანდებოდით. ხატია, გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი დღევანდელი საუბარი შეეხება უნგრეთს და ასევე მის პოლიტიკურ ლიდერს ვიქტორ ორბანს და საუბრის დასაწყისში მაყურებელმა უკეთ რო გაიცნოს, ვინ არის ვიქტორ ორბანი, როგორია მისი პოლიტიკური წარსული და უნგრეთის ხელისუფლების სათავეში ის როგორ და როდის მოხდა. მიმდინარე წლის 3 აპრილს უნგრეთში გაიმართა საპარლამენტო არჩევნებში, რომელშიც ზედიზედ მეოთხედ ხმათა უმრავლესობა მოიპოვა ვიქტორ ორბანის პარტიამ ფიდეშმა. ეს პოლიტიკური გაერთიანება უნგრეთს მართავს 2010 წლიდან. ძალიან ისეთი მოკლე ისტორიული მიმოხილვა რომ გავაკეთოთ, ეს პოლიტიკური პარტია ფიდეში თავდაპირველად 1999 წელს ჩამოყალიბდა როგორც ანტიკომუნისტური მოძრაობა. შემდეგ 1990 წელს ფიდეში გარდაიქმნა პოლიტიკურ პარტიად და უკვე 1993 წლიდან მისი ლიდერი არის ვიქტორ ორბანი.
პირველად ფიდეშმა ხელისუფლების სათავეში მოსვლა მოახერხა 1998 წელს ერთი ვადით, თუმცა 2002 და 2006 წლების საპარლამენტო არჩევნებში ის სოციალისტურ პარტიასთან დამარცხდა და 2010 წლამდე იმყოფებოდა ოპოზიციაში. 2006 წელს უნგრეთში გავრცელდა სოციალისტური პარტიის დახურული შეხვედრის ფარული ჩანაწერი, რომელშიც მაშინდელი მოქმედი პრემიერ-მინისტრი ფერენც გიურჩანი სოციალისტურ პარტიას ამხელდა უნგრეთის მოქალაქეების მოტყუებაში. ბუნებრივია, ამ ქვეყანაში გამოიწვია საპროტესტო გამოსვლები, აქციები პრემიერ-მინისტრის გადადგომის მოთხოვნით, რის გამოც სოციალისტურმა პარტიამ დაკარგა მოსახლეობის მხარდაჭერა. ამას გარდა, სოციალისტური პარტიის რეიტინგის სკლებაზე მნიშვნელოვანი გავლენა იქონია 2008 წლის ფინანსურმა კრიზისმა. საპარლამენტო მანდატების 2/3-ის ფლობამ ვიქტორ ორბანის პარტიას მისცა საშუალება, რომ მიიღო ახალი კონსტიტუცია, რითიც ფაქტობრივად აღმოიფრა ხელისუფლების დანაწილების პრინციპი, პოლიტიკური ინსტიტუტები დაუქვემდებარა სამთავრობო კონტროლს, ამას გარდა მნიშვნელოვანი იყო მედიასთან დაკავშირებით მიღებული კანონი, ქვეყანაში შეიქმნა მედიის საბჭო. მედიის საბჭო განსაზღვრავს უნგრეთში მედია საშუალებების რამდენად დაბალანსებულად აშუქებს ესა თუ ის მედია საშუალება. ეს ახება ტელე-რადიო მაუწყებლებს, ბიჭდურ გამოცემებს, ონლაინ საინფორმაციო ვებგვერდებს და ასე შემდეგ. მედიის საბჭო განსაზღვრავს რამდენად დაბალანსებულად აშუქებს ესა თუ ის გამოცემა, მედია საშუალება კონკრეტულ ინფორმაციას. მას აქვს მედია საშუალებებისთვის ჯარიმების დაწესების და უფრო მეტიც საქმიანობის შეზღუდვის უფლებაც კი. ორბანის ქმედებებმა, რომელმაც კანონის უზენაესობა აღმოფხვრა, პოლიტიკური ინსტიტუტების სამთავრობო კონტროლს დაუქვემდებარა, ბუნებრივია დასავლეთის კრიტიკა გამოიწვია. აღსანიშნავია, რომ ვიქტორ ორბანი დასავლეთის კრიტიკას არ იღებს და ბრიუსელს ხშირად ადანაშაულებს უნგრეთის სუვერენიტეტის ხელყოფაში. საინტერესოა თვითონ მისი საქმიანობის ფონზე როგორ მუშაობს ის ძირითად სახელმწიფო ინსტიტუტები უნგრეთში, რომელიც დემოკრატიის გარანტია. ჩვენ ვიცით, რომ უნგრეთი ევროკავშირის წევრია და ბუნებრივია, როდესაც ევროკავშირის წევრი ხარ, შენ ამ კავშირის ყველა ღირებულებას უნდა იზიარებ და ითვალისწინებ და შესაბამისად ეს დეკლარირებული და ასახული უნდა ქონდეს შენს ყოველდღიურ საქმიანობაში. საინტერესოა, ამის ფონზე არსებობს თუ არა რაიმე ტიპის უთანხმოებები ევროკავშირთან, თუ არსებობს ეს უთანხმოებები რა მასშტაბისაა და ზოგადად რა გავლენები აქვს ამ შემთხვევაში უნგრეთსა და ევროკავშირის შორის, თქვათ, მსგავს ტიპის ურთიერთობებს. უნგრეთს ხშირად უწოდებენ არალიბერალურ დემოკრატიას და რას ნიშნავს ეს არალიბერალური დემოკრატია? ფორმალურად პოლიტიკური ინსტიტუტები არის დამოუკიდებელი, თუმცა რეალურად უნგრეთში იმდენად შეზღუდულია, იმდენად აღმოფხვრელია ხელისუფლების შტოებს შორის ძალაუფლების დანაწილების პრინციპი, იმდენად აკონტროლებს პოლიტიკურ ინსტიტუტებს, რომ ეს უბრალოდ მათ დამოუკიდებლობა არის ფორმალური. მაგალითად არჩევნებს რაც შეეხება, რასაკვირველი არჩევნები ტარდება, თუმცა ძალიან ხშირად, როდესაც არჩევნებს აკვირდებიან, ამბობენ, რომ ძალიან ბუნდოვანი ზღვარი არის სახელმწიფოსა და პარტიას შორის, რომ არ არის გამჭვირვალე კამპანია წინასაარჩევნო, რომ მართველი პარტია იყენებს ადმინისტრაციულ რესურსს, რომ ცდილობს ადამიანების მოსყიდვას და მხარდაჭერის ასეთი გზით მოპოვებას. სწორედ იმიტომ, რომ უნგრეთი არის ევროპის კავშირის წევრი, სწორედ ამიტომ დასავლეთი მას ხშირად აკრიტიკებს ამ ქმედებების გამო. მიუხედავად იმისა, რომ თქვა რაღაც კრიტიკას ხედავთ, ძალიან ბევრი კრიტიკა მოდის დასავლეთთან, თუმცა ზოგადად საინტერესოა თქვა მისი რაღაც პოლიტიკური სიმპათიები პუტინის მიმართ როგორ აიხსნება, ხო? ესე აქ შემდეგ რაღაც შეგვიძლია გავიხსენოთ. ჩვენ გვახსოვს ორბანის გამოსვლები, მან ზელენსკიც გააკრიტიკა და არჩევნების პროცესში, როდესაც ეს მიმდინარე საპარლამენტო არჩევნები იყო, თუ თქვა ესე იგი უნგრელები დაუჭერდნენ მხარს ოპოზიციას, ისინი ავტომატურად მხარს უჭერდნენ უნგრეთის
ჩართვას ომში, რუსეთ-უკრაინის ომში. მსგავსი წარსული თქონი ადამიანის ტრანსფორმაცია ამ შემთხვევაში როგორ მოხდა და შეიძლება თუ არა მას პრო-პუტინისტური, პრო-რუსი უწოდოთ მისი ქმედებებიდან გამომდინარე. ცოტა ვრცლა დავხსნი მაშინ უნგრეთში საპარლამენტო არჩევნების წინ ვიქტორ ორბანი ძალიან ხშირად ქმნის ხოლმე ეგრეთ წოდებულ მტრის ხატს, რომელიც ძირითადად ყოველთვის არის ჯორჯ სოროს და მასთან დაკავშირებული ორგანიზაციები. უკანასკნელ არჩევნებში ასევე იყვნენ ის ორგანიზაციები და ის პირები, რომლებიც იცავდნენ სექსუალურ და გენდერულ უმცირესობათა პირებს. ხოლო მას შემდეგ, რაც მიმდინარე წლის თებერვალში რუსეთმა დაიწყო უკრაინის წინააღმდეგ ომი, ტრადიციული ღირებულებების დაცვას დაემატა უნგრეთის უსაფრთხოების დაცვას. ანუ ვიქტორ ორბანი ღია დაადანაშაულებდა ოპოზიციურ ძალებს, მათ შორის მთავარ ოპოზიციურ გაერთიანებას უწოდებდა ომის პარტიას და ამ ოპოზიციურ გაერთიანებას ღია დაადანაშაულებდა ქვეყნის ომში ჩართვის მცდელობაში. წინა საარჩევნო კამპანიის განმავლობაში, დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში, 3 აპრილამდე, ვიქტორ ორბანის მიერ კონტროლირებადი მედია საშუალებები პირდაპირ აშუქებდნენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ უნგრეთში გაიმარჯვებს ოპოზიცია, ქვეყანა აღმოჩნდება ომსა და ქაოსში ჩართული, ხოლო ფიდეშის გამარჯვება უზრუნველყოფდა უნგრეთის მშვიდობასა და უსაფრთხოებას. Ну, синамдулеш расакуралия оппозиция арцдилобда омში ჩართვას, უბრალოდ ვიქტორ ორბანს აკრიტიკებდა იმის გამო, რომ არ ქონდა პუტინის მიმართ ხისტი პოზიცია. ასევე ისიც აღსანიშნავია, რომ უნგრეთი შეუერთდა ევროპის კავშირის სანქციებს უკრაინის წინააღმდეგ, თუმცა ვიქტორ ორბანმა აკრძალა უნგრეთის ტერიტორიის გამოყენება იმისათვის, რომ იარაღი მიეწოდოს უკრაინას. ამის გამო გამოიწვია ოპოზიციის კრიტიკა და ასევე პოლონეთის კრიტიკაც. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ვიქტორ ორბანს, რომელსაც მუდმივად აკრიტიკებდა ევროპის კავშირი, და მათ შორის მნიშვნელოვანი ორი მომენტი, ანუ ევროპის კავშირის დამოკიდებულება რო ახსნათ, 2020 წელს ევროპის კავშირმა შეიმუშავა ეგრეთ წოდებული დათმის მექანიზმი. ეს ნიშნავს, რომ ევროპის კავშირის სახელმწიფო, რომელიც კანონის უზენაესობის პრინციპს არღვევს, შეიძლება შეზღუდოს ევროპის კავშირის საერთო ბიუჯეტიდან ფულადის სახსრები, ან შეიძლება შემცირდეს ან საერთოდ გაიყინოს. ესეთი მექანიზმი ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფოს მიმართ პირველი შემთხვევა არის, უპრეცედენტო შემთხვევა არის. ამას გარდა კიდევ მნიშვნელოვანი იყო 2018 წელს, როდესაც ევროპარლამენტმა პირველად განიხილა წევრი სახელმწიფოსთვის ხმის უფლების ჩამორთმევა. რაც შეეხება პოლონეთს, რო დაუბრუნდეთ, წლების განმავლობაში ევროპის კავშირში შიდა იზოლაციისგან ხშირად იცავდა პოლონეთი, რომლის ხელისუფლებასაც ვიქტორ ორბანის მიმართ ჰქონდა პოლიტიკური სიმპათიები. თუმცა მას შემდეგ, რაც დაიწყო რუსეთ-უკრაინის ომი და ვიქტორ ორბანს არ აქვს ხისტი პოზიცია რუსეთის მიმართ, დაიმსახურა პოლონეთის კრიტიკა. მათ შორის პოლონეთის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ ამისთვის უნგრეთს მოუწევს სერიოზული საფასურის გადახდა და არსებობს შანსი, რომ როდესაც ევროპის კავშირი წნეხს გაზრდის უნგრეთზე, პოლონეთმა აღარ დაუჭიროს მხარი უნგრეთს. ხატია, საინტერესო არის ასევე გასაგებია, ძალიან ლოგიკურია ისიც, რომ ჩვენ ქვეყნებს შორის, საქართველოს და უნგრეთს გულისხმობ, განსხვავებული კონტექსტია. თუმცა ორივეს შემთხვევაში თქვენი საუბრიდან და ზოგადად მოვლენებიდან, რასაც ჩვენ ვაკურდებით, ძალიან ბევრ საკითხებში ჩვენ ხედავთ მსგავსებას. მათ შორის თქვენ რაც თქვით, ერთი იყო, რომ როდესაც ოპოზიციურ პარტიას, ომის პარტიას უწოდებენ, ასევე ძირითად ინსტიტუტები, რომელიც დემოკრატიისთვის აუცილებელია, ეს არის სასამართლო, ასევე ძალიან დიდი პრობლემაა სასამართლო სამართლიანობის კუთხით უნგრეთში, კორუფციის საკითხი ასევე, ნუ ჩვენ საქართველოსიც გვახსოვს ეუთოს დასკვნები ჩვენს სასამართლოში, განსაკუთრებით უზენაეს სასამართლოში მოსამართლეების დანიშნვასთან დაკავშირებით. საინტერესოა თქვენი, როგორც საერთაშორისო ურთიერთობის მკვლევარის შეფასება ამ მსგავსებების შესახებ, რა მსგავსებებია ის, რაც ჩვენ გვაერთიანებს, როგორც სახელმწიფო ინსტიტუტების თვალსაზრისით, და თუ ასე გაგრძელდა რა შედეგს ნახავთ ჩვენ ერთი მხრივ უნგრეთში, ხოლო მეორე მხრივ საქართველოში წლების შემდეგ? საქართველოსა და უნგრეთს შორის არის ძალიან ბევრი მსგავსება.
პირველ რიგში ის, რომ მართველი პარტია ცდილობს პოლიტიკური ინსტიტუტების საქმიანობის გაკონტროლებას, შეზღუდვას, ხელისუფლების შტოებს შორის ძალაუფლების დანაწილების პრინციპი აღმოფხვრილია. სასამართლო ხელისუფლებას რაც შეეხება როგორც უნგრეთში, ასევე საქართველოში, სასამართლო ხელისუფლება ძირითადად დაკომპლექტებული არის მართველი პარტიის მიმართ ლოიალურად განწყობილი ადამიანებით. რაც შეეხება კორუფციას, როგორც საქართველოში, ასევე უნგრეთში, დღითი დღე იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა, რომელთა კეთილდღეობაც პირდაპირ კავშირში არის მართლ პარტიასთან ურთიერთობაზე. სხვათაშორის ვიქტორ ორბანი ამას არ მალავს და პირდაპირ ამბობს, რომ ეს ძალიან ბუნებრივია, რომ მართველი პარტია ეხმარება ის ფიდეშისთვის სასარგებლო, ამას ღიად აცხადებს. კორუფციას რაც შეეხება, უნგრეთი ევროპის კავშირში ბულგარეთის შემდეგ არის ყველაზე კორუმპირებული ქვეყანა. უნგრეთი მხილებული არის გარდა სახელმწიფო თანხების გაფლანგვისა, ასევე ევროპის კავშირის მიერ გამოყოფილი ფულადის სახსრებისაც კორუფციული გარიგებების გზით გაფლანგვაში. ასევე საერთაშორისო გამჭვირვალობის ინდექსის მიხედვით უნგრეთი 180 ქვეყანას შორის არის 71 ადგილზე. საქართველო თუ სწორად მახსოვს, ამ რეიტინგში არის 45 ადგილას. მას შემდეგ, რაც რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო, თქვენ რომ ნახოთ ფიდეშის წევრების, ასევე ქართული ოცნების წევრების განცხადებები ამ ომთან დაკავშირებით, შეიძლება რომ განსხვავება ვერ აღმოაჩინოთ. მათ შორის ბოლო პერიოდში, როდესაც გავრცელდა ბუჩას შემზარავი კადრები, ვიქტორ ორბანმა თქვა, რომ ეს შეიძლება იყოს უკრაინელების მოწყობილი ჭირვა მტკიცებულებების ნახვა, რომ ეს ნამდვილად მოხდა. იმის ფონზე ამდენი პრობლემა არსებობს, თქვათ, სახელმწიფო დემოკრატიის საკითხი, ინსტიტუტების საკითხი, რა თქმა უნდა, კორუფციაც დაასახელეთ, თქვათ, ევროკავშირის და ნატოს ქვეყნების წესი გასაგებია, თუმცა ამის მიუხედავად როგორ ინარჩუნებენ ისინი მაინც ადგილს ამ პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სოციალურ სივრცეში და არკავენ ამ ადგილს, ადგილს რომელსაც საქართველო იბძვის და არაერთი ქვეყანა იბძვის. ხო, საინტერესოა ამის ფონზე რატომ ხდება, ვთქვათ, მსგავსი, ვთქვათ, რბილი დამოკიდებულება, რატომ ხედავთ ჩვენ თუნდაც ევროკავშირისგან? ვერ ვიტყვით, რომ ევროპის კავშირს აქვს უნგრეთის მიმართ რბილი დამოკიდებულება, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ეს იყო 2020 წელს დათქმის მექანიზმზე საუბარი, 2018 ხმის უფლების შეჩერებაზე საუბარი, თუმცა წლების განმავლობაში სწორედ პოლონეთი ეხმარებოდა უნგრეთს, რომ დაეცვა ევროპის კავშირის შიგნით იზოლაციისგან. სავარაუდოდ პოლონეთის მხარდაჭერას დაკარგავს და წნეხი უფრო გაიზრდება უნგრეთის მიმართ. ხო, რაც შეეხება საქართველოს, საქართველოსა და უნგრეთს შორის რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სხვაობაა. ჯერ ერთი ის, რომ უნგრეთი არის ნატოსა და ევროპის კავშირის წევრი ქვეყანა. ასევე რუსეთის ფაქტორიც რო აღნიშნოთ, უნგრეთს არ ემუქრება პირდაპირ საფრთხე რუსეთისგან. მიუხედავად იმისა, რომ ფიდეშის და ქართული ოცნების წევრები აკეთებენ ძალიან მსგავს განცხადებებს უკრაინის, რუსეთისა და უკრაინის ომთან დაკავშირებით, ამ განცხადებებს არ ექნება უნგრეთში ისეთი შედეგი, რაც შეიძლება ქონდეს საქართველოს. შესაბამისად, როდესაც საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები აკეთებენ ასეთ განცხადებას, რასაკვირველი უფრო მეტი სიფრთხილე უნდა გამოიჩინონ, იმიტომ რომ ყოფნა ყოფნის პრობლემა უნგრეთს არ გააჩნია, რაც საქართველოს ამ ეტაპზე ნამდვილად აქვს. კი, ხატია, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ისიც, რომ სახელმწიფო შედგება ასე ოპოზიციისგან, ხო, რომელიც უნდა იყოს მაკონტროლებელი და რაღაც პოზიტიური ცვლილებებისკენაც უნდა იყოს მომართული. საინტერესოა, ვინ უწევს ოპონირებას ორბანს უნგრეთში, ვინ არიან ისინი და მათ შესახებ მოკლე ისტორიაც რო თქვა, და ამის პარალელურად შეიძლება თუ არა ოპოზიციის საქმიანობაშიც პარალელები გავავლოთ ქართულ ოპოზიციურ სპექტთანაც. წლების განმავლობაში ფიდეშმა ზედიზედ მეოთხედ მოიპოვა უკვე საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება. მის გამარჯვებას წლების განმავლობაში ხელს უწყობდა უნგრეთში სუსტი და დანაწევრებული ოპოზიცია, რომელიც იდეოლოგიური განსხვავების გამო გაერთიანებას ვერ ახერხებდა და არაორგანიზებულად მოქმედებდა. ოპოზიცია პირველად გაერთიანდა ამ უკანასკნელი საპარლამენტო არჩევნების წინ და შეიქმნა 6 პარტიისგან შემდგარი ალიანსი. და პირველად ჩატარდა უნგრეთში 2021 წელს პრაიმერისი,
და ოპოზიციურმა პარტიებმა წარადგინეს პრემიერ-მინისტრობის ერთობლივი კანდიდატი, ეს იყო პეტერ მარკისაი, რომელსაც არ გააჩნია პოლიტიკური პარტია. უნგრელების ყურადღება მან პირველად მიიპყრო მაშინ, როდესაც 2018 წელს მოიგო მის მშობლიურ ქალაქში მერის არჩევნები. პეტერ მარკისაის არ აქვს პოლიტიკური გამოცდილება, ის არის, საკუთარ თავს უწოდებს ისტორიკოს, მარკეტერს, ინჟინერს, არასდროს არ ქონია პოლიტიკური პარტია, არასდროს არ ყოფილა უნგრეთის პოლიტიკაში ჩართული. პირველად მოსახლეობის ყურადღება მან მიიპყრო 2018 წელს. ოპოზიციურმა პოლიტიკურმა გაერთიანებამ 3 აპრილს მოიპოვა 57 მანდატი. გაერთიანების მიუხედავად ოპოზიცია არის სუსტი და მან ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვა არჩევნებამდე. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ ის პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც 6 პარტიისგან შედგება, მათ შორის არის ყოფილი მართველი სოციალისტური პარტია, რომელმაც მოსახლეობის მხარდაჭერა დაკარგა 2006 წელს და მისი რეიტინგი დღითიდღე იკლებს უნგრეთში. და ფაქტობრივად შესაძლებელია ითქვას, რომ სოციალისტურ პარტიასთან გაერთიანება არის პოლიტიკური თვითმკვლელობის ტოლფასი. გარდა ამისა, ამ 6 პარტიისგან შემდგარ ალიანსში ასევე ერთ-ერთი წევრი არის დემოკრატიული კოალიცია, რომელიც შექმნა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ფერენც გიურჩანმა. შესაბამისად, ის პოლიტიკური ალიანსი, რომლის ორი წევრიც კავშირში არის ფერენც გიურჩანის სახელთან, მოსალოდნელი იყო, რომ დიდ წარმატებას ვერ მიაღწევდა. თან იმის გათვალისწინებით, რომ უნგრეთში მედია საშუალებების დაახლოებით 90% აკონტროლებს მართველი პარტია. არჩევნებამდე ოპოზიციის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს სახელმწიფო ტელევიზიაში დაეთმო მხოლოდ 5 წუთი. გარდა ამისა, პეტერ მარკისაიმ, რომელსაც არ აქვს პოლიტიკური პარტია, პრაიმერიში ნათქვამი რამდენიმე წინადადების გარდა რეალურად უნგრელმა ამორჩეველმა არ იცოდა, რას გააკეთებდა იმ შემთხვევაში, თუ პეტერ მარკისაი გახდებოდა უნგრეთის პრემიერ-მინისტრი. ის ხშირად ამბობდა, რომ არც მემარჯვენე პოლიტიკას ემხრობა, არც მემარცხენე, რომ ის იქნებოდა ყველას მიერ არჩეული პრემიერ-მინისტრი. თუმცა ესეთი პროგრამა არ ქონია ოპოზიციას და უნგრეთის მოსახლეობას არ ქონდა საშუალება, რომ გაეგო რეალურად რას გააკეთებდა ოპოზიცია ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში და მით უმეტეს იმ პირობებში, რომ მართველი პარტია მუდმივად ცდილობდა ოპოზიციური პარტიების დისკრედიტაციას. ძირითადად ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ფიდეში ხმების უმრავლესობას იღებს არადიდი ქალაქებიდან, არამედ პატარა ქალაქებიდან და სოფლებიდან, სადაც მედია საშუალებების უმრავლესობას აკონტროლებს ფიდეში. და ისიც უნდა აღინიშნოს, რომ რეალურად ოპოზიციას არ უმუშავია რეგიონებში, ძირითადად აქცენტი ქონდა დედაქალაქზე, ნუ სადაც დიდ წარმატებას მიაღწია. ძალიან დიდი მადლობა ხატია საუბრისთვის. ჩვენი საუბრის თემა იყო უნგრეთი. კიდევ ერთხელ მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა.